მშვიდობის მოგესალმებით ყველას, როგორც შეგვიძლია დავბრუნდით და დავბრუნდით ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად. რა თქმა უნდა, სტუმრებს წარმოადგენ, ოღონდ ცოტა მოგვიანებით, მანამდე კი ვთქვათ კიდევ ერთხელ, რომ ქართული მინიატურული მხატვრობის ისტორიაში განსაკუთრებული ადგილი სახარების მხატვრულ გაფორმებას უჭირავს. ყველაზე უხვად ილუსტრირებული ნიმუშები მე-12-მე-13 საუკუნეში გვხდება და თითქმის ბოლო ნიმუში 1300 წლით არის დათარიღებული, შესაბამისად თითქმის 7 საუკუნოვანი წყვეტის შემდეგ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი აპირებს, რომ მოხატული სახარება გამოსცეს. დღეს თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმრები არიან ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის PR მენეჯერი თამარ კაკუბავა, პერიტუს გრუპის PR ექსპერტი ელდარ პირმისაშვილი, ხელნაწერთა ცენტრის მეგობართა საზოგადოების კოორდინატორი თამუნა გურგენიძე და მინიატურების მხატვარი ირაკლი ცინცა და დილამშვიდობის ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენი სტუმრები ხართ. ჩვენ რა თქმა უნდა ვისაუბრებთ ამ საინტერესო თემაზე, თუმცა მანამდე სოფო ფხაკაძემ მოგვიმზადა ძალიან საინტერესო სიუჟეტი. მოდი ვნახოთ სიუჟეტი და რა თქმა უნდა სიუჟეტის შემდეგ დაგიბრუნდებით. GDS დილა მხატვარ ირაკლი ცინცაძეს ესტუმრა. ირაკლი მხატვრობის ოჯახში გაიზარდა. მხატვრობა ბავშვობიდან უყვარდა, თუმცა რელიგიურ თემებზე მუშაობა სამხატვრო აკადემიაში სწავლის დროს დაიწყო. სწავლის დასრულების შემდეგ სადიპლომო ნამუშევარიც ამ თემაზე შექმნა. მეცნიერი ჩემი სადიპლომო ნამუშევრები არის 95 წელი იყო ესენი. დიპლომი რო დავიცავე. ეს პირველი ესე რომ თქვათ, მაშინ მინიატურების ის გავაკეთე. მას შემდეგ ის რელიგიურ თემებზე აქტიურად მუშაობს. პირველი ეკლესია, რომელიც მოხატა ავლაბრის პეტრე პავლეს სახელობის ტაძარია. 5 წელი მოვანდომე პეტრე პავლეს ეკლესიის მოხატვას. საერთოდ არაფერი არ შეშორებოდა ამ პერიოდში. დავიწყეთ მოძიება ამ საღებავების, რა არ ვნახეთ, ყველაფერი რა გუაშიდან დაწყებული, ზოგმა ტემპერა მოიტანა, ზოგმა რა ვიცი რა მოიტანა, გაცმა არის. და ესე წვალებით ესკიზი გაკეთდა. მხატვარს არაერთი ეკლესია მოუხატავს და არაერთი ხატი დაუწერია. თუმცა ყველაზე მეტად მინიატურებზე მუშაობა იზიდავს. მისი სურვილია ეს სფერო უფრო მოთხოვნადი გახდეს. ამჟამად სახარების მინიატურებზე მუშაობს. ახალი მოხატული სახარება 150 მინიატურით გაფორმდება. ჯერჯერობით მხოლოდ 50-მდე მინიატურაა შექმნილი, რომელიც ხელნაწერთა ინსტიტუტში ინახება. რა თქმა უნდა, ყველა სამუშაოს ახლავს, შიშიც ახლავს, პასუხისგებლობაც, მაგრამ ეს სამუშაო იყო ჩემთვის ძალიან, როგორ გითხრათ, სანუკვარი. ხო არის კედლის ხატრობა, ხატწერა, მინიატურა, განსაკუთრებით ამ სამი დარგიდან ჩემთვის უფრო ახლოს მინიატურა დგას. სახარების გამოცემამდე ირაკლი ცინცაძეს საკმაოდ ბევრი მინიატურა აქვს შესაქმნელი. მხატვრის აზრით, ამ სახარების გამოცემა თანამედროვე ქართული მინიატურის ისტორიას ჩაუყრის საფუძველს. მადლობა სოფოს სიუჟეტისთვის, როგორც ყოველთვის საინტერესო სიუჟეტი იყო და ჩვენ შეგვიძლია უკვე განვაგრძოთ და დავიწყოთ საუბარი. და განვავრცოთ თემას. ნიშნულობაზე საუბრობს ისიც, რომ რეალურად ძალიან მნიშვნელოვანია მართლა ამ სახარების შექმნა, იმიტომ რომ დიდი ისტორია აქვს, თუმცა ძალიან საუკუნეების შემდეგ პირველად მოხდება მსგავსი დასურათებული სახარების გამოცემა. უფრო კონკრეტულად რო ვთქვათ, მაინც როგორ გადაწყდა, რომ ეს პროექტი აუცილებლად უნდა განხორციელებულიყო. და რატომ იყო თქვენ ეზით ამ ხელად წყვეტა? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. რაც შეეხება სახარებას და იდეას, ეს უკვე რამდენიმე წელია მუშავდება. 7 საუკუნოვანი წყვეტის შემდეგ, როგორც უკვე აღნიშნეთ, პირველად გადაწყდა ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ორგანიზებით, შეიქმნას პირველი მოხატული სახარება, თანამედროვე მინიატურებით გაფორმებული. ანუ ადრე მე-12-მე-13 საუკუნეებში საკმაოდ ინტენსიურად იქმნებოდა მოხატული სახარებები. შემდეგ დროთა განმავლობაში ანუ ჩვენი ასე ვთქვათ მდგომარეობის გამო, შემდეგ ხელოვნების შეცვლის გამო აღარ იქმნებოდა მოხატული სახარებები. ყველაზე უხვად ილუსტრირებული, როგორც უკვე აღნიშნეთ, არის მოქვის სახარება და ბატონ ირაკლი ცინცაძესთან ერთად ხელნაწერთა ეროვნულმა ცენტრმა გადაწყვიტა შექმნას და თქვას, ასე ვთქვათ, კიდევ ახალი სათქმელი თანამედროვე ისტორიაში და შექმნას თანამედროვე მინიატურებით გაფორმებული სახარება. ჩვენ როგორც ვიცით, ამ პროექტში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია საზოგადოების როლი და მათი მონაწილეობის გარეშე ვერ შედგება ეს ყველაფერი. აი, რაში მდგომარეობს ჩვენი როლი ამ პროექტის განხორციელებაში? საზოგადოების როლი ამ პროექტში არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ძირითადი, რადგან ამ სახარების
შესაქმნელად საჭიროა 150 მინიატურა. Ამ 150 მინიატურის დახატვას და შექმნას სჭირდება საკმაოდ დიდი თანხა. რადგან უფრო დაწვრილებით ისაუბრებს ბატონი ირაკლი, ამ მინიატურების შექმნას სჭირდება ძალიან, ასე ვთქვათ, მაღალი ტექნიკის შესრულება, ძვირადღირებული საღებავების შესრულება. შედეგად ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს არ აქვს ამის საშუალება, რომ ეს თავისი ხარჯებით განახორციელოს. ამიტომ ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად გადავწყვიტეთ გაგვეკეთებინა პროექტის პრეზენტაცია და უკვე არსებული მინიატურების გამოფენა გაყიდვა და ასევე შევქმნათ 100 კიდევ დამატებით 100 მინიატურა. აღსანიშნავია, რომ 50-მდე მინიატურა უკვე შექმნილია და თამარი ახსენებს აუცილებლად მე თქვენს პარტნიორებთან გადავალთ კითხვით და ბოლო გემრიელ ლუკმანს მოვიტოვებთ, იმიტომ რომ მე დეტალებზე უფრო ვისაუბრებთ. აი თქვენთვის რამდენად მნიშვნელოვანი იყო ეს პროექტი და რა სტოვებთ ამით? მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, ერთი რომ ვისაც ზოგადად ხელოვნება და თან განსაკუთრებით რელიგიური თემები აინტერესებს, მისთვის ორმაგად მნიშვნელოვანია ეს პროექტი, რომ ერთი იღებს ამ კეთილ და ძალიან მნიშვნელოვან საქმეში მონაწილეობას და მეორე რჩება ისეთი უნიკალური რამ, რაც შეიძლება თქვა დაუტოვოს მის თანამამავლობას და თან აღსანიშნავია, რომ ეს მინიატურები თავისი თქვა რაღაც ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში შემდეგ გაცილებით მეტ ფასს შეიძენს. ასე რომ ეს ესეთი კულტურული ნივთია ფაქტობრივად იმ ადამიანებისთვის, რა თქმა უნდა, ძალიან იშვიათი და უნიკალური. რატომ? იმიტომ რომ ეს ადამიანი ხდება ამ უნიკალური პროცესის მონაწილე და ამ უნიკალურ შესაძლებლობის პროცესში იღებს, თქვათ, ისეთ ღირებულებას, როდესაც თან ხდება ქველმოქმედი და თან ხდება ამ პროცესში აქტიურად ჩართული პიროვნება. რამდენ ეგზემპლარად გამოვა? ეს იქნება მრავალტირაჟიანი გამოცემა, მაგრამ აღსანიშნავია ის, რომ სახარებების, ანუ მინიატურები, რომელსაც შეიძენენ, ასე ვთქვათ, დაინტერესებული პირები, იქნება ექსკლუზიური, ანუ მხოლოდ მათთვის შექმნილი და ასევე სახარებაში აუცილებლად მოთავსდება მათი სურვილის შესაბამისად, მათი სახელი და გვარები, ვინაობა და ეს სახარებები დაიდებს ბინას, მინიატურები უბრალოდ დაიდებს ბინას მათ სახლში, ხოლო სახარება დარჩება, უკვე ნაბეჭდი სახარება დარჩება თაობებს და ისტორიას. და თქვენც ვისაუბროთ ამ პროექტზე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია და რამდენად სასურველი იყო ამ პროექტში ჩართვა. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მეგობართა საზოგადოება ყოველთვის აქტიურად უჭერს მხარს ხელნაწერთა ცენტრის პროექტებს, ვეხმარებით მათ განხორციელებაში, რადგან თითოეული პროექტი არის უნიკალური და მნიშვნელოვანი. ამ შემთხვევაშიც ხელნაწერთა ცენტრის მეგობართა საზოგადოების ნაწილმა უკვე შეიძინა ეს მინიატურები, ვისაც ჰქონდა შესაძლებლობა, რადგან ეს არის სახელობითი ექსკლუზიური და ყველას სურს, რომ ეს განძი სახლში ჰქონდეს, ასე ვთქვათ და ვისაც ჯერ არ ჰქონია ამ შესაძლებლობა, აუცილებლად ექნება შანსი 10 ივლისს მოვიდეს პრეზენტაციაზე და იქ გამოფენილი უნიკალური სახარებებიდან მათთვის სასურველი სცენა შეარჩიონ და შეიძინონ, ან შესაძლებელია რომ დაუკვეთონ მათთვის სასურველი სცენა, შეიქმნება ეს უნიკალური ექსკლუზიური ერთადერთი მინიატურა მათთვის და დარჩება მათ მფლობელობაში. ძალიან დიდი მადლობა და მოკლედ ტექნიკური საკითხები დაახლოებით გადავინაცვლოთ, მაგრამ იმ ადამიანთან უნდა გადავინაცვლოთ, რომელიც ამ ყველაფერს ამ საგანძურს სულს აძლევს და ხორცს ასხამს და ბატონო ირაკლი. მოკლედ თქვენთვის დარწმუნებულება ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს წამოწყება და ზოგადად ჭყალებში თქვათ პროექტი. თან ამხელა წვედა არსებობს, ხო, 7 საუკუნოვანი და თქვენ მოგიწიათ ამის შესრულება. რამდენად მნიშვნელოვანია, რა მასალებს იყენებთ, როგორ მუშაობთ, იყენებთ თუ არა ბუნებრივ პიგმენტებს და მოკლედ ყველაფერზე რომ გვესაუბროთ. კი ბატონო. პირველ რიგში მინიატურა ჩემთვის მართლაც რაღაც განსაკუთრებული დარგია საეკლესიო ხელოვნებაში, რატომღაც ჩემთვის ძალიან ახლოს დგას და ეს სიუჟეტშიც გავიდა და აკადემიაში, როდესაც მქონდა ესე დაცვა დიპლომის მინიატურები გავაკეთე მაშინაც. ეს პირველი ის იყო ნაბიჯი და შემდგომ ახლა როცა დრო იყო, როცა სურვილი ყოველთვის მქონდა, მაგრამ აი დროის როცა შევძლებდი, ყოველთვის ვცდილობდი რომ გამეკეთებია და მადლობა ღმერთს რაღაცა ესეთი ბუბას ძალიან დიდი დამსახურება არის კუდავასი, რომ ეს
პროექტი წამოიწყო. ეს ფაქტიურად ახლა რო ვთქვა ჩვენ რომ საეკლესიო ხელოვნებაში თითქმის ყველა დარგი აღორძინდა. ნუ ახლა ჭირდებოდა ძალიან აი ამ დარგსაც წამოწევა და მადლობა ახმეთს რომ ავიც ხორცი ესხმება ახლა ამ პროექტსაც. რაც შეეხება თვითონ მუშაობა, ნუ ახლა მუშაობა რა თქმა უნდა ყველა რთულია, განსაკუთრებით მინიატურა ძალიან რთული არის. ჩვენ ვცდილობთ რომ თვეში 1-5 მინიატურა მაინც დავამზადო, მაგრამ ყოველთვის ვიღლები ხო, აი თვალები ძალიან რთული სამუშაოა და ზოგჯერ არ გამომდის ხოლმე ესეთი 5 მინიატურა რო შევქნა. მათ თქვენ მუშაობთ ბატონო, დამხმარეები ან რაღაცა. არა, ჯერჯერობით არა, ხო. ნუ ახლა ამ პროექტს ის პლუსიც აქვს, ალბათ მე ასე ვიტყოდი, რომ შემდგომში სურვილებიც, მიმდევრებიც გაჩნდება ამის და სურვილი ექნება შეისწავლონ. რეალურად ეს წყვეტა ალბათ ბატონო ირაკლი, იმიტომაც არსებობდა, რომ საკმარისი ცოდნაც არ იყო ალბათ. იცით რა არის წყვეტა, იმიტომ არსებობდა, რომ როდესაც აი ქვეყანა პოლიტიკურად ესე იგი მოიშალა, სახელმწიფო წყობა მოიშალა. აქ ყველაფერი იყო აგებული სწავლაზე, იყო აგებული სკოლები არსებობდა, ხო? ეს აწყობილი სისტემა იყო. ესეც დაინგრა, დაიშალა და უკვე კონკრეტულ პიროვნებებზე მიდგა და ნუ ახლა კონკრეტულ პიროვნებებზე რომ მიდგა საქმე, იქ ჩვენ ხვდება ახლა ეკლესიებში რომ შევალთ მე-14 საუკუნიდან აი მაგალითად ხალხური სკოლა, ეს იმიტომ წამოვიდა, რომ ეს სკოლები დაინგრა და ადამიანს როგორც შეეძლო ესე ხატავდა. და ეს პრობლემები იყო, რა თქმა უნდა. აი ამას ყოველთვის სჭირდებოდა ხელშეწყობა, ამას სჭირდებოდა ძლიერი გვერდში დგომა, იმიტომ იყო ხოლმე, რომ აი მეფეთა ის იყო დაკვეთები, დიდ ფეოდალებთა დაკვეთები იყო და ეს იყო ძალიან დიდი ფუფუნება იყო, როგორც აი ვთქვათ, მაგალითად შეიძლება ხატი მოხატო ხო, მაგრამ არ შეამკო. ნუ შეამკო, მე კიდევ შეიძლება მინანქრებით ჩასვა. ეს კი მეტი და მეტი ფუფუნება მიცე შენ თავს უფლება. ნუ ესეთი რამე არის, სახარება შეიძლება იყოს ხელნაწერი, მაგრამ შეგნით არ იყოს მინიატურები, იმიტომ რომ მაგ საშუალება. მაგრამ დაახლოებით ეხლა ამ დროს რამდენად გაქვთ ფუფუნების საგნები სიტყვაზე ადრე შეიძლება უქროსაც იყენებდნენ, ხო, ბევრ რამეს იყენებდნენ. კი, ახლა ვიყენებთ. რადგან ეს მინიატურები, რამდენადაც მე ვიცი, ამ კოპიერება არ არის არაფრის, რაც აქ ეს ყველაზე კონკრეტულად დამოუკიდებელი და ინდივიდუალური თქვენი შესრულება, რაც ყველაზე მეტად საინტერესოა. კი. ეს აუცილებელიცაა, რომ ხატვარმა თავისი თავი გამოაჩინოს და რაც შეეხება საღებავებს, რა თქმა უნდა, ახლა ჩამოგვაქვს დაკვეთით ზოგი აქაც მოიპოვება ბუნებრივი საღებავები, ოქროც ჩამოგვაქვს, თვითონ მასალაც ჩამოგვაქვს, პერგამენტი ხბოს ტყავზე მზადდება. გერმანია აწარმოებს ძალიან კარგი ხარისხის არის და საბედნიეროდ გაქვთ შესაძლებლობა. ხო, ახლა არის მაგის საშუალება რომ როგორც სიუჟეტის ახსენეთ, სულ ცოტა ხნის წინ ამის საშუალება. მომხმარებლები როგორც საზოგადოების წევრები, ანუ ჩავერთვებით ამ პროცესში და შევიძენთ და ასე შემდეგ და მოკლედ უფრო მეტად გავამდიდრებთ. ხო, ხელოვნური ეროვნულ ცენტრს დაბადების დღე აქვს და გილოცავთ, რა თქმა უნდა, ამასთან დაკავშირებული ღონისძიებებიც იგეგმება, როგორც ვიცით. წარმატებას გისურვებთ ყველა იმ პროექტში და გეგმაში, რომელსაც წარმოიწყებთ, განსაკუთრებულად, რა თქმა უნდა, ამ პროექტში. საბედნიეროდ 5 წუთი გადავაცდით, მაგრამ სამწუხაროდ კიდე დრო აღარ აქვს. GPS-ისთვის 30 ივნის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი გელოდებათ 5 საათიდან ნებისმიერ იუბილესთან დაკავშირებულ ღონისძიებებს. ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს, რომ ესეც საინტერესო საქმეში ხართ ჩართული, აკეთებთ ესეც საინტერესო საქმეს და ნამხელად წყვეტის შემდეგ ჩვენ დაველოდებით, რა თქმა უნდა, როდის გამოვა და შევიძენთ აუცილებლად შეძლების და გვარად. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ კი დავემშვიდობოთ. ცოტა დიდი ხნით გემშვიდობებით, იმიტომ რომ წინ შაბათ-კვირა, ბედნიერ და ხალისიან შაბათ-კვირას გისურვებთ, დაისვენეთ ისე, რომ ენერგია გაყვეთ მთელი მომდევნო სამუშაო კვირის მანძილზე. დროებით. გაერთეთ. დროებით.